მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექსპერიმენტი ლიკა შამუგიასთან და პაატა ხაჩიძესთან ერთად. მოგესალმებით ჩემო კარგებო საღამომშვიდობისა. ესე იგი, ჩემო ლიკა, ესეთი ამბები ხდება ჩვენთან რომ ყველას ვისაც ვიწევთ, ვეკითხებით, აი ექსპერიმენტს გათახდებოდა. მე მინდა შეკითხო. ჩემო კარგო და ლამაზო. ვაი შენ პირადად რა ექსპერიმენტზე იქნები თალა? Mă rog, experimentul meu, vreau să-l reușesc. S-a interesat. Ai mai este extremul unui experiment de șecpir de birou, tahmo bazvit, cu magram. Dar tahmo de bodit, didisia mea unebit, experiment, da, vițhovreb de garcoului periodi, da, le-am dit ca sara, magram, garcoului periodi, i se tadgilze, sadat minimumi temperatura are plus 40 grade. Minimumi, nevoda, i se tisitre. Ui, Ai zis experiment, ramde, ha, zgabuțul, ai zis, ce am experimentat? Vezi, avem sad medalii, ce au crepanești, dar mereu sunt parașutit ce am oprindit. E bătălă. Am asrut experimente. E bătălă. Bă, deci, trebuie să ne experimentăm numerii huti, să mă autestic, nu bine, Adam Janica Hlaut, s-a zogat de obrivi acti, urobe, bișcoe, viamas, politica și șeu, cu tebit, cu tebit, s-a gândit, mă netlebu sistema și da, este acti uri Adam Janica, da, s-a ne-am. Titonul șoalu de sadamian și emu guiești de bodes, dar n-a haudit mini dosie, scăt pot auzi de vlotrom. Tradițiul la cems, varțcni lobazeta, vizaj de zrunavs, si vom zis saloni la joli, romelic, gorși, ce au ce au zis ochmut, dar sam nu merg și în tebare obsta, e zari sau câte suat gilim, și tu sunt sacutar care gnobași, dar mi experimenti și ei tanot în cea darot. Așa că gada uitat dosie snațelis, când gargi, la hute ca dosie. Da, și am de gupă, stu martan elta, da, dibrun de bit, așa se experimenti, numeri hut. Დაიბადა 1978 წლის 20 იანვარს ქალაქ ცხინვალში, ცხოვრობს გორში. პროფესიით ისტორიკოსი გახლავთ. მუშაობს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გორის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის თანამდებობაზე. ყველაზე ძვირფასი რასაც ფლობს ოჯახი გახლავთ. თავარ დადებით თვისებად ერთგულებას ასახელებს, ხოლო უარყოფით თვისებად სიჯიუდეს. თუ ვინ იქნებოდა წინა ცხოვრებაში პასუხი არ აქვს, რადგან ამბობს რომ წინა ცხოვრების არ ჯერავს. Ოჯახური მდგომარეობა, ყავს მეუღლე და ორი შვილი, კახა ტოლიაშვილი, ექსპერიმენტი ნომერი 5. ნახეთ მინი დოსიე ჩვენი დღევანდელი სტუმრის შესახებ და დროა ეს ადამიანის სტუდიაში ვიხმოთ. ექსპერიმენტი ნომერი 5, გთხოვთ. გამარჯობა. გამარჯობა. კეთილი იყოს. Șeni mă urzaneva ჩვენს სტუდიაში. Da, e hart, ti dimă. Rocor hart? Cargat, stilul tău, cargat tu ipot. Zalien cargi, tavari e saris. Sanam David Scăvdet, kit hobs da șevut gebodet experiment, irule liberat smuhta, ucna uri dam tuhovari, experimentul dam tuhova tu bravo, tarvici. O nam dila dam tuhova, ma cure blistu șeit leba, it cu șen har experimenti numeri huti. Ai ase sau trei, tu cât trebuie, ce nu e dacă cuadrat, citeli și perilo bi studia, holot calam. Holot calam, nu stai, este simbolul, da, im tu, șens politicur, musazrebe, politicur nișas, ho, care vie, dăm tu ceva. Kirat, cum am dat, scoli dan mă colo bulba, o șubina, sul hutian, bze, veți fi la sală, obdi, da, hutian e ho, ce nu-i scoli, bi, sa e calmate, bi, sa țindale, da, albă te si, ako e nu-i stisat. Ai cam dat cu amintul, ho, ho, hutian zi, al. Na, ho, rogorian ze ceaiuli, hutian ze ceaiuli, tu arat, reandeli, ce nu-i sara, mă. Ce mă zic, pasă, bă, ce nu-i vaxele, da, da, ce mai experiment, da, mi-a dat, ce nu-i stumars, se igi, mi-o e salmoda, e se tic, it, ho, e bigo, ce nu-i ragat, ce experimental, uri. Lica magnișna, ce nu-i sazogadu, e basta, da, activ, uri, har, da, martla, ca sia.
Gorshi ase ambobe. Kvitkhari rashi gamoikhateba sheni aktivuroba, sghat khar upro khshirat, ra dros chtebi sazogadoebis tsinashe, ese ro. Rave, rogorc tsesi ai presa, jurnalistebi. Internet, sfera Facebook, ak kvitsos aktivuroba. Chveni sazogadoebi politikis da pozitsiis dasafiksirebulats. Da ai qola pkimneulis sakitqis kashukebos pikrobt tsina planze tsamotsevas da Mă sare ce ne-aș pare. Activuri, are malebi, am schedat sazogatul, bați da, internet sazogatul, bați da, reagurat. Sunt dispoziția maximă, are nevoie problema, are max, halktan, jurnaliste, tan sazogatul, bați da, nu știu, tobi se întoarce. Tavar am misi stimulare, sunt guts pe lobo, da, ispir, da, pridam, ok, de vule, bați da, mi-e pirada, ce mi-e zlia. Ola da debit să câștige vila paracol, ola șeptu măzul vila paracol. Ultra polobaze politica și da, să știm de câte au procure modgade, dar mă minte câte au pro adreuli perioadei din David. Dar le-am activuri, avem universitatea Stros, se sigur, Trinualis Universitate. Magdam, tau rebuli, o rețetă. Iho, stut cavșiri, avem lectori. Deci, anu, ese modihar, im tavidan, rogor citcuian. Da, am avut organa pirobeșeni activuroba, an rogor. Rogor ca iar este momentul bi, talien moclatro iki da na moțiunile de moment. Talien popularuli e gabi, mi-am Da, este unul dintre perioadele de zilean care gătește maxus, dar am activuri perioade aici. Mi-au cheltuit timp să lucrez, când zileanu cerdă, arenari să acționeze, că o să poată uga cerbe bai, că da, uam rău problema când când cei scăla, că titlul cei tăi nas dăm client cu canas, mai este vârful chebdit, dar ați gândit zile bicițare, băs, dar ați activuri. Dacă ai văzut lectorii, dăm trebuie studenții gogonebiști. Poate și ori să ai văzut gogonebiști. Ca să cutrebule tari scopese, chance. Ce ai ertim idgomam conda, rom studenții, o studenți, dar nici nehla gurți gogona, s-a ragat să stiu toal, te-a ajuns așa mihedia. Ha, ce ai zileba, e s-a ragat să ertim gadaciri, dar nici nu ori să ai studenții, dar are gogona. Studenții, studenții, romățați, șenival de bulebaru, ragat să asta aluda, ce nu ne-a dat să Ce mi-am tăuresc motivația, da, este stimulul ei corob, rad să mă vizod, izgada mi-a dat, mi-am gândit să interesez student lecție, bicim conda, da, conia, momentul de sâți, ascația în auditorie și zalim pe urgeța mea chitria, lecție, da, zalim un conda, este profesie, cu celul meu mușau, mi-a ghitrat, da, ce studente, școală, da, foltim, să mă uțod de dirom, copilul în activ, urebi, este aulat, zalim pe urei, Da, este studentul meu, e o cargă perioadă, titlul meu, mi-a spus, și romul. Și în Hridan, dau și o tese, e o ro, studenti, e o studenti, da, mi-a spus, holo, ce odna unda gada, gheța. Ai copilă, e să-ți șem tovaro, iricit modio, dar agața inițiativa, agața popularului lector, da, vii. Patonica, da, și eu tavazot. Și eu tavazot. Nu, ar să nu vă duc, da, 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 Tani, este experimentul lui Peri, guacus, mi-au hedevat. Cisperi, da, ca este oponentul Peri, pingine, vida, da, vedreți. Sunt tot Daniel Lamazia, ha? Nu, ți-l sucam, nu-mi sunt de aici, sam ți-l sucam. Dar sunt nebulioare, ha, mă gândesc, o neba, avam, am zate buli, am. Prima lumea. Da, nu, da, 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 lectorii, lectorii, da, mi se pare. Nu știu, nu sunt cațrat, cațrat, nu am să chit tani martebă și ce am ale de bune. Trebuie să ne-am cațrat, ca vede ce am tăuș să zălen, este mult hoane, sunt hoane, ca o tisrom, arat soare, luar să nu se mișcă de bici, ben am vrut să ne arăt. Dar este nișanii, mi se tu, tu arți de bici, tu sora, dar mă proa, hargați, ona sora bune. Da, situație și civil gone, bit, gamme s-a zbura. Ce mic mi deba? Da, oltis orientirebuli viqavi da svatas ur studentebtan urtirdobashi da direktor mastavlobis mushaobis periodchi bevri rats kompleksits gamichda amastan dakavshirebi da momentchi ai bevrjel viqavi da kompleksebuli imetom rom
ai sol va controla de chems, cevas, va controla de amurtietobas, titlul sitcoas, imitorul, studenti, iar este zalem cât znobiere. Asta e halgazda, o melit scola, pe sahi con scola. Ahali pe hadmurit, scola, reba, stabil. Ola gamu hedua scola, minicas, ai su, prospana irguli, ai su, prum cât znobiere. Cam zata, ce e gi? Ahas. Baton cahas este. Ah, cahas. Ce bine. Ava. Ibatonu. Arisimzat. Este gavagzeul. Politicuri ეს არის სფერო დღევანდელობაში, მე ასე ვფიქრობ, რომელიც ნუ შეიძლება ჩვენ გავაპოპულარულოთ, მაგრამ არც თუ ისე პერსპექტიულია იმდენად, რამდენადაც მიუხედავად იმისა, რომ სულ არჩევნებში ვარ, სულ რაღაცის შეცვლა გვინდა, გამოვდივართ, გადადექი შენ მოდი, არა შენ აღარ გვინდი ხარ თურმე შევსდით და არც თუ ისე პერსპექტიულია. Რამ განაპირობა, რომ ამდენ ხანს დარჩი ამ სფეროში? Პოლიტიკაში მოვიდი ასეთ აქტიურად 2014 წლიდან. დიახ. როდესაც გავხდი პარტიის თავმჯდომარე გორის რეგიონული ორგანიზაციის. Მანამდე ვიყავი საჯარო სამსახურში. Მე დავიკითხე, რომ საჯარო სფერო, აი საჯარო სამსახური გაცილებით უფრო საინტერესოა ჩემთვის პირადად, ვიდრე აი ლექტორ მასწავლებლობა, იმიტომ რომ აქ უკვე მქონდა საშუალება აქტიურად, პრაქტიკულად უკვე ბევრი საქმის კეთების. Პატრიოტი ვარ, თამამად შემეძლია ამის თქვა და მართლა მინდა რომ ამ ქვეყნის შენებაში მივიღო მონაწილეობა და რაღაც კონკრეტული ერთი აგური დავდო ჩემი ქვეყნის მშენებლობისთვის. Ეს ამბიცია მე ყოველთვის მქონდა და ბავშვობიდან ასე ვარ გასწრები. Შეგიწყო კიდეც შენმა თავმა რომ პროფესიისკენ წასულიყავი და პირიქით. Პროფესიულად ამან განაპირობა რომ ახლა საქართველოს ძალიან მიყვარდა, ისტორია მიყვარდა ძალიან და ადამიანს როცა საკუთარი ქვეყნის ისტორია გიყვარს და ეს არის შენი პროფესია, არ არსებობს რომ პატრიოტი არ იყო შენი ქვეყნისა. Და საჯარო სფერო და საჯარო სამსახური ზუსტად იმის საშუალებას მაძლევდა და ამას ვხედავდი მე რომ აი პრაქტიკულად მეკეთებინა საქმე. Უამრავ პროექტში მოქვს მონაწილეობა მიღებული, რომელიც ხოლოდახოლოდ აღშენებულობისკენ იყო მიმართული. Ბევრი რაღაცა გამიკეთებია და თავიდან ბოლომდე ვიყავი ამ პროექტებში ჩართული. ეს მაძლევდა იმის საშუალებას, რომ რაღაცა კონკრეტულად ჩემი ქმედებიდან რაღაცა ამეშენებინა და რაღაცა გამიკეთებინა, რაც დარჩა. როდესაც ადამიანი რაღაცას აკეთებ და ვიღაც ამისთვის მადლობას გეუბნება, ეს არის დიდი სიამოვნების გრძნობა, მინდა გითხრათ. Სიამოვნება შენებაშიც არის და აშენებულის ტკბობაში. Პოლიტიკაში ამდენ ხანს ყოფნა, ანუ გაგრძელება, სტაბილურად უკვე ხარ, ესეც არა, ესეც რაღაცა ამ მომდინარეობს და მე სხვათა შორის აი 2012 წელს ეს არჩევნები რომ მოხდა და რაღაცა რაღაც მომენტში ფიქრობდი ჩემთვის რომ ხელისუფლების ცვლა წესით კარგი უნდა იყოს ქვეყნისთვის, იმიტომ რომ ახალი სისტემის მოსვლა, ახალი პოლიტიკური ძალის მოსვლა წესით ნორმალურ ქვეყანაში, ეს ნიშნავს ახალ ინიციატივას, ახალ განვითარების სტიმულს. რაღაცა ნაციონალური მოძრაობა რომ მოვიდა ხელისუფლებაში ამ ქვეყანაში, მაშინ არაფერი არ ქონდა, არც დენი არ ქონდა, არც არაფერი არ ქონდა საერთოდ და ყაჩაღობა, კურდობა, დანგრეული ქვეყანა გაპარტახებული და რაღაცა აშენდა, რაღაცა გაკეთდა და ეს ვარდების რევოლუცია, რაც მომდა პროგრესის მომტანი იყო ამ ქვეყნისთვის, რომ ელემენტარულად ჩვენ აი ავტობანი გვაქვს გორი თბილისის სიტყვაზე და შუქი. როგორ ფიქრობ, ეს შუქი აი უბრალოდ თვითონ წახვედი, მიუხედავად იმისა, რომ ანუ რაღაცა მსგავს თემაზე არ გვაქვს ხოლმე საუბარი, თვითონ წახვედი. Რომ არ ყოფილიყო ვარდების რევოლუცია. Კონკრეტულად ნაციონალები. Არიყო უკვე ის ეპოქა, ის პერიოდი, როდესაც აუცილებლად მაინც გვექნებოდა ავტობანი, მოვიდოდა დენი. Მე ვიფიქრე, საჭირო დროს საჭირო ადგილას აღმოჩნდა ნაციონალური მოძრაობა მაშინ. Ამ საჭირო ადგილს მოპოვება. Ხო, არა, იმიტომ რომ ყოფილიყვნენ შეიძლება, შეიძლება ყოფილიყო გადაცემა ექსპერიმენტი, ხო? Და მაშინ მოსვლა. Ხო, სახელი ხმობდა პარტიას. Კი, რა, ის ლიდერები რო არ ყოფილიყვნენ, შეიძლება სხვები ყოფილიყვნენ, იმათ გაეკეთებინათ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ისტორიის რეალობა ისაკავს, რომ ეს პიროვნებები იყო, ეს პოლიტიკური ძალა იყო, რომელმაც ძალიან ბევრი ამ გააკეთა ამ ქვეყნის მშენებლობისთვის. Ამას ვერ გავიქცევთ. Როგორ ფიქრობთ, სასურველ შედეგს როდი შეიძლება მიაღწიო პოლიტიკაში? Sasurul ședex politică. Ფიქრობს პოლიტიკაში მოსვლის მიზეზზე, მაგალითად ერთ-ერთი პოლიტიკოსია, რომელიც პირდაპირ იძახდა, რომ მე ფული უნდა ვიშოვო პოლიტიკაში და ხელისუფლებაში რომ მოვალო. პოლიტიკაში მოსვლის მიზანი არის. Ცუდი ძია არ არის, ხო? პირადად შოვის ფული, რომელიც იძახდა, რომ ადრე ერთი ციტილა რო იყლება ბარკალიას და დასა. ფული შოვა ცუდი არ არის, მაგრამ ხალხის ხარჯზე ცუდი. რა თქმა უნდა. მაგრამ ეს გულწრფელობაც შეიძლება. Да, ნორმალურად ვერდებს, რატო უნდა პოლიტიკაში, რატოა პოლიტიკაში, რომ მას ქონდეს საშუალება, რომ მოვიდეს ხელისუფლებაში.
და ხელისუფლებაში ყოფნის დროს აშენოს ქვეყანა და გააკეთოს საქმე. Ეს არის უმთავრესი მიზანი და ეს არის საკუთარი ამბიციის დაკმაყოფილება, რომ შენ რაღაცას გააკეთებ და შენი შესაძლებლობები ზღვარი კარგი გაგებით გავა იმაში, რომ შენი ქვეყნის მშენებლობისთვის რაღაც წვლილს შეიტან. მე მაგალითად არ მიმაჩნია, რომ ადამიანი რომ დაიბადე ამ ქვეყანაზე, არ არის მარტო შენი ვალი, რომ სიტყვაზე ოჯახი ყავდეს, ბავშვები ყავდეს, სახლი ააშენო, სამეხე დარგო. ეს არის ყველაზე მინიმუმი კაცმა, რაც შეიძლება გააკეთო, მაგრამ ყველაზე აზრიანი ცხოვრების მინიმუმი წარმა გააკეთებული. ხო, მიზანი აზრიანი ცხოვრების. ისეთ პატრულ ნოტაზე მივდივართ, რომ ბოლოს ჰიმნით დავასრულებთ. ძალიან ხშირად ვახსენეთ ის, რომ უნდა აკეთო, უნდა აშენო შენი ქვეყნისთვის, ქალაქისთვის. რამოდენიმეჯერ გაჟღერდა სიტყვა ამბიცია, როგორც ჩანს ხარ ამბიციური და ყველა ადამიანი უნდა იყოს ამბიციური. ძალიან კარგი. ზედმეტი ამბიცია გამოიყენებს არის, მაგრამ ხო, მაგრამ რაღაცა დოზით, ანუ შენს თვლი რო არის საჭირო. ძალიან კარგი. ეხლა ესეთი კითხვა მინდა დაგისვა ამ ყველაფრიდან გამომდინარე, თვლი თუ არა რომ შენ აკეთებ, გაგიკეთებია, ან თუნდაც დაგიდგავს აგური აგურზე შენი ქალაქისთვის, ან ქვეყნისთვის? მე მეამახება, რომ ბევრი გამიკეთები ამ ქალაქში. კი, ძალიან ხოლმე მე არ მომწონს საკუთარ თავზე უცხოებს საუბარი ადამიანს, მაგრამ მე ხან როგორც ავთქვი, ყველა პროექტში მაქვს მონაწილეობა მიღებული, რომელიც თუ რამე გაკეთებულ ამ წლების განმავლობაში. ეხლა ძალიან უცნაური შეკითხვა და მომიფრინდა და შეიძლება სასაცილოდ მოგეჩვენო. ადამიანი, რომელიც ბევრ პროექტშია და ეს პროექტი საბოლოო ჯამში ადგება ხალხს და ადგება, ანუ ქალაქს. როგორც შენ ამბობ, არ გაგჩენია არასდროს სურვილი, რომ ქალაქში ერთ-ერთ ქუჩას შენი სახელი ეკოს? არა, არა, ეგეთი რამე არც მიფიქრე როგორ. ზუსტად. ეგეთი ამბიციური ნამდვილად არ ვარ და შენ ახლა ხო. მე არა, მართლა არ ხუმრობ, მე ბევრჯერ მიფიქრია რა იქნება, რომ იყოს ქუჩა, რომელსაც ერქვა ჩემი სახელი გვარი. არა, ამაზე არც მიფიქრია, შეიძლება ცხოვრების ბოლოს, როცა მოხუცებული იქნები და უამრავი შენ ზუგს უკან უამრავი გაკეთებული საქმე იქნება, მე შეიძლება რაღაცა მაგაზე, მაგრამ ეხლა მიყვარს ჩემი ქალაქი იძახიან და გორელი ვარ. გორელობა და შენი საკუთარი ქალაქის სიყვარული არ გამოიხატება ჭიქით ხელში ან სადღეგრძელოს თქმით, ან კიდე მე ვიცი კატეგორია გორელებისა, რომელიც ნარკოტიკულ ნივთიერებებსაც იკეთებენ გორის სიყვარულში. ანუ ეს კრეატიულია, ხედავ? ეს და გორის სიყვარულში წამალს იკეთებენ ადამიანები და იძახიან, რომ მე მიყვარს ჩემი ქალაქი და გორელს რა შეუძლია გააკეთოს ქალაქისთვის და უშად არ ვარ საჯარო სამსახურში. ეს მოწესრიგი თუნდაც თავის პადეჟდი მოაწესრიგოს, სადარბაზო მოაწესრიგოს. თავის რო იტყვიან, აი დაგდებული რაღაცა უადგილო ადგილზე, რაღაცა რო დევს, ის თავის ადგილი მიუჩინოს. ქალაქის სიყვარული ეს არის. მე არ წავს იმ ხალხისა, რომელსაც ამ ქალაქში არაფერი არ უკეთებია, აი ესეთი ჭიქის ჭერის ხელში და ზოგიერთ რაღაც წამლის კეთების გარდა და რომლებიც იცახია, რომ ჩვენებად გორელები. აი ეს ახლა საკმაოდ დიდი არაფერი უკეთებიათ, მაგრამ იკეთებენ გორის ხათრით და სიყვარული ამბიციია. სამაგიეროდ თან ამბიციია. საკმაოდ დიდი დრო აქვს დათმობილი პოლიტიკის. კი, ნამდვილად. და დიდი ძალები. და ხო არ გიფიქრია იმაზე, რომ უფრო ადვილად ვთქვათ მიიტანდი შენს მისატას, რომ გემღერა. არა, რა, სიბდურის მიჩი ბავშვები და არ ქონდა. ხო, ხო, ესე რომ ვთქვათ. არა, არა, სპეციალისტი. ეხო არ არის ეგ ძნელი. ანუ შეიძლება არ ქონდეს ხმა მონაცემები და ხო, ხო, ტექნიკურად. მე ცუდი მომღერალი ვარ, მინდა გითხრათ. რომ არ ყოფილიყო პოლიტიკა, როგორ წარმოგიდგენია, სად წარმოგიდგენია შენი თავი? აი, სად იქნებოდი, რა პროფესიის არ, რა სფეროში უფრო? დიდი სიამოვნებით, აი, ჩემში დევს რაღაცნაირად, აი, ვიქნებოდი, აი, მე ვენახე მაგალითად, ანუ მეხილე, ფერმერი რა ვიქნები. მექნებოდა კარგი ვენახი სიტყვაზე, კარგი ბადი, ნამდვილი ადამიანი და სხვადასხვა ძალიან მიყვარს რა ეს საქმე, პატარა ის ნაკვეთიც ამაკი ფეისბუქში და სულ ვცდილობ ხოლმე რაღაცა ბაღი გავშენო, რაღაცა იმას აკნა დავთესო და აი ეს ესეც ჩემშია რაღაცნაირად. აი სოფლიდან წარმოვიდგენდი, აი ვერ წარმოვიდგენდი შენს პიროვნებას ასეთ ამბულაში, მიუხედავად იმისა, რომ მეც გიცნობ რამოდენად და აი მიწაზე რაღაცის მოყვანა, რაღაცის კეთება და რაღაც რაღაც ისე ნაციონალურ მოძრაობას შეგვიძლია კარგი კანდიდატების არჩევა. კი, ყოველთვის ეს ქონდათ, ამას ვერ დაუკარგავ. ლიკა, მე შენ გეტყვი, აი ვიპასუხე ამ კითხვაზე. ადამიანი, რომელიც არის 50-60 წლის, ციკლზე 55 წლამდე დასრული დიდი ადამიანია და ცხოვრების განმავლობაში, თუნდაც ამ ქალაქში, ბირჟაზე დგომისა, სასმელის დალევისა და ნარკოტიკის კეთების მეტი, ან ზოგს ის უკეთე, ზოგს ის. არაფერი არ გაუკეთებ. ანუ ამ ქალაქში არაფერი არ აუშენებია, არაფერი არ გაუკეთებია, მარტო ბიჟაზე იდგა, არც შრომის გამოცდილება, არც სტაჟი არ აქვს,
ის ეხლა გააკეთებს საჯარო სამსახურში რამეს ესეთი ადამიანი, რომელსაც ყოველთვის არაფერი არ უკეთებს. ყოველფერი ხდება, ხა შენ ესეთ ტიპაჟებს მიხასიათებ, რომ არიან ადამიანები, რომელიც ასოციაციებს. ხა არის ტიპაჟი, რომელიც არც დროს, არც ენერგიას, არასდროს არ იშურებს, იქნება ეს ნაციონალურ მოძრაობაზე საუბარი, ზოგადად პოლიტიკაზე თუ სხვა, ანუ ქვეყნის საკითხებზე და ძალიან დიდ ხანს მოგვიწევს ჩვენ ექსპერიმენტი და მინდა გადავიდეს სხვა თემისკენ და რა თემა. ყველაზე უფრო საპასუხისმგებლო, ყველაზე უფრო საამაყო და ყველაზე უფრო ჩემი აზრით პირველ ადგილზე მდგარი. ეს არის სტატუსი ხარ მეუღლე და მამა. და აქედან როგორც ამბობენ ხოლმე, ხშირად უთქვამთ ადამიანებს, სწორედ ოჯახიდან უნდა დაიწყოს ქვეყნის პოლიტიკის ასე შემდეგ. როგორია? პრობლემები თუ არა მოგვარებული? ეს როგორია ჩვენი ექსპერიმენტი ოჯახში? როგორია? ის გავიგეთ, რომ მიწათმოქმედება გიყვარს და მოგწონს ანუ ხიბლოს. ოჯახში როგორი ხარ? როგორი მამა, როგორი მეუღლე? აი ესე რომ ოჯახში მე ადრე დაოჯახდი, 17 წელს ვიყავი, მე მეუღლე, ჩემი მეუღლე, ჩემი კლასელია და 18 წელს ბიჭი მყავს. აჰა. და შეიძლება ვერ გაჭირებმა გამოვლილი, იმიტომ რომ ძალიან ჩვენ ოჯახსაც უჭირდა, ქვეყანასაც უჭირდა და მეც მიჭირდა ძალიან ადრესულის მოყვანას, არავის არ უჭირდა, იმიტომ რომ არ უჭირდა. როგორც საკუთარი ოჯახის შენახვისა და რჩენის თავი, მაგრამ ერთი კარგი ის იყო, რომ ახლა შვილები მყავს და მე მეგობრულად ვცდილობ, რომ ჩემ შვილებთან ვიყვე. მე არასდროს არ მიჩხუბია შვილებთან, სიტუაციაზე ხო ლაპარაკი ზედმეტად ზოგიერთ მშობელმა რომ იცის ბავშვის ძმა მაგაზე ხო ხმა არ ამიწევია ჩემ შვილებზე და ყოველთვის ვცდილობ რომ აი მეგობრულად ვიყოვე, უნდა გავუგო და ამას მე მგონი ვახერხებ. ანუ შვიდი გაწონასწორებული ასეთივე ოჯახშიც ასე შეიძლება წარმოგიდგენ. კიდე ის მინდა რომ აი ჩემთვის თავარი მე არასდროს არ მიფიქრე ამ ქვეყნიდან წასულ და არც ჩემი შვილებზე არ მინდა რომ ჩემი შვილები უცხოეთში წავიდნენ და იქ თავისი ცხოვრება მოიპოვონ და რაღაც კარიერა და რაღაც იქი ცხოვრონ. მე მინდა რომ ჩემი შვილები საქართველოში ცხოვრობდნენ და მათ კონდეთ აქ ნორმალური განვითარების სტაბილური საშუალება, რომ განვითარდეს ბავშვი, მიაღწიოს რაღაცას, ჯანმრთელი იყოს და მშვიდობიან ქვეყანაში იცხოვროს. ის რომ პატრიოტი ხარ, შენ გადაგაქვს ეს ყველაფერი შვილებზე, ანუ კიდა მოიწოვროს. სამშობლოს სიყვარულის შთაგონება და მომავლის დაკავშირება საქართველოს და ასეთივე კურსით რომ არ გააგრძელონ შენმა შვილებმა დაუშვათ აი შენი იმედგაცრუება იქნება ძალიან მე წარმოგიდგენია ასეთი რამე. კი, ახლა შენი შვილი ძაღლს უცხოეთში უნდა სწავლა იქ და იქ სწავლა წასვლა, მაგრამ მე პირველ რიგში ვეცდები იმას, რომ შენი შვილი საქართველოსში იცხოვრონ და აქ კონდეთ კარგი ქვეყანა. გადავიდეთ ისე და ანუ თვისებებზე, პიროვნულ თვისებებზე. რა თქმა უნდა და მე მინდა უკითხო უარყოფითი თვისება რა გაქვს პირადად? რავი, ძნელია საკუთარ თავზე საუბარი, მაგრამ ერთი თვისება რაც ამაქვს, აი ზოდიაქო თხის რქა ვარ და ზოგჯერ ჯიუტი ვარ ხოლმე. აა, გასაგებია. ზოგჯერ ჯიუტემ ჩვევია და როგორ არეგულირებ? რავი, ცდილობ რომ დავარეგულირო რა და დობაც შემიძლია, შეიძლება არ ვიცი ეს და დადებით თუ უარყოფით თვისება, მაგრამ შემიძლია ადამიანს ვენდო, აი ხშირად და ჯერავს ადამიანისა და ზოგჯერ ხოლმე იმედი როცა მიცრუდება, რა მე ჩემ თავზე ბრაზდები ხოლმე, რატო გჯერავს და რატო დაიჯერე და მაგრამ მე ადამიანში ყოველთვის კარგს ვეძებ და ვერ წარმოვიდგენ მასთან ურთიერთობაში თავიდანვე რომ რაღაც ცუდს ან რაღაც იმედგაცრუებას გადაეყრები და შეიძლება ესეთი მინდობი ვარ რა ადამიანზე და როგორც მე უყურებ და მე მაგ დამოკიდებულება ანალოგიურს ველი. საკითხი რომელზეც ახლა მინდა რომ ვისაუბროთ არის ჩვენი ყოველდღიურობის თანმხლები ხშირ შემთხვევაში და განსაკუთრებით პოლიტიკაში. რამდენად ხშირია როგორც პოლიტიკოსი შენი მხრიდან საჭირო ტყუილის თქმა, მოფიქრება და რამდენად ხშირად იყენებ? არა, საჭირო ტყუილს, საერთოდ ტყუილს ვერიდები და ვცდილობ რომ არასდროს არ გამოვიდეს რაღაც ჩემი ნათქვამი არ იყოს ტყუილი, იმიტომ ეს ძალიან ცუდია. არ ყოფილა თუნდაც იგივე თქვენი პარტიის მართველობის დროს, თუნდაც უნებლიე, თუნდაც კეთილი ან მსგავს ტყუილი? არა, კეთილ ტყუილზე რა გითხრა ხა, კეთები არ მახსენდება მე, მაგრამ რაღაც დაპირებები ხო? ტყუილი ზოგადად არ არის კეთილი, მაგრამ ისე რომ შევალახოთ. ზუსტად დეტალურად ამასთან დაკავშირებით აი კონკრეტულ მაგალითებს ვერ მოგიყვან, მაგრამ საერთოდ პოლიტიკოსები ცდილობენ რომ ბევრი დაპირება გასცენ იმის გულისთვის, რომ მხოლოდ და მხოლოდ არჩევნებში შედეგი მოიპოვონ და მერე არ ფიქრობენ ამას. ყოველთვის იმას ვცდილობდი რომ ადამიანს რაღაცას რო ეთქვი, ის უნდა გავუკეთო, ის უნდა შეეცო. ანუ ტყუილი არა. გადაცემის დასაწყისში შენ აღნიშნე რომ კაფალი ექსპერიმენტ ნომერი 5 არის. კი. და აი კახას ვკითხავ რა ექსპერიმენტს დათანხმდებოდი? თუნდაც საქმიან
ce sacmiane pași, tu vorbești. Experiment, ai tunat ce ni da na pire, bise srule, bise experiment. O să ies mutuar. Ești experimentul care a unde-i jos realoba. Ii, da, tu nu, realoba. Am văzut la ori, era pe cda, era realoba. Ara. Experimente, tu da, ai gamuțta, ai se sfârșit. Adamian este gamuțta, ai și ni risca că te bași ghidze. Tatăl este scobit, bați brzula. Brzula ghidze, Adamian, tu ne-ai schetil greu, bispisat, sunt da, ai brzula. Rok, e ca na schetil greu, bă, mă utano, și în tausat, da, și în ahlo blepsat, am asat brzula unda. Tu a cazrit, schoure, bisa, azri, a simt schoure, bă, zvoi, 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 Vini, knebodici, inac, horeba și așa, dar s-a putari irovneba istoriul Kmirs, an personaj, da, se șemde. Și enak, da, celero, an cerau, inac, horeba. Da, nu am bilat, an, e istoricul sigur, profesie, da, atunci când e istoria. Horat, când e scata, nici nu, inac, horeba și așa, vezi istoriul personal, mai picre. Ar fi creat, intr-o, istoria, s-a pus, tau si, periodi, tau si individualuba, tau, ca să fie bobitarde. Am văzut că sunt scenii, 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 am văzut că sunt anu, ari knebi aseti. Iseti, anu, tribuna stand gari. Rogori ari, absolut urat, mai pirikit. Tamami, tunac, anu, urtier, irad urtier tobepsi, megobreptan urtier tobepsi. Irundul, arabistan, arabistan, edi arabistan, sudi arabistan, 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 dacera arminda, arabistan, psihezi, ceasul arminda, arabistan, arminda, robi, gata, zubedure. Ei, rogori, ha, tenzo, bizos, arminda, arminda, tu arasi, os politic. Dar nu-i pasi nadiru, bă? Hai, eset, care moșe. Erzi nadiru, bă? Ale, cum mă zic, n-a dizit mina diria, m-a gram, mina dirit ca și ar mina hia, m-am hrul, am abțalul, zbătim, am scăzit na diria, mi-i quars, te uzau baze, eu represc, mi-i quars, mi-i gubrebi, keipi, mi-i quars, valbert, e calbaton, eps, da, da, uite, ce am sapit, ca urubis, cesi mi-i quars. Da, ai stilul pro, ce mi-i gai, tau visu palidru, da, e cu ala, da, mi-am ragat, tu da, mi-i gus, ia nu-mi neba, e seara, se psura. Kanșo, mi s-a zgoari rocor, ca să ai erti magaliti, mi-i dai salien, irda rebuli, se rotca, tema, o homer, o să-ți cali su pleba, și ai tu ala, salien beuri, personis, iradi, tchorobis, kadrebi, amocheces, ca ai temeci, dai tu da, se șef. Mi-i irada, ta nu picro, bara, cu sa adamiens. Adamienii sunt atus, nici nu lobai, sunt da, ertobo de sise, rogorți, tviton surs, rogorți, sa putari pulit. Șen rogori gartobi, smom hrăni, e hose se, da, ușat, zvarga de suli gartoba, zalien, tau, se pali. Am dulet, mi-e certa, suflele mele s-ar miuțe, psi, cu zero, nu ați restaurant și, mi-e armonț, o să stira, ați avut să geru, pironi, bahar, da, să geru, tanam de ubaze, mi-e tu mete, smagali, tanam de ubaze, pirica. Eu am la prisul pleba mi-este șen taus, dar ați taus și care nu da, dar ați moralul rip, asofis gebelul bățrom, situaze magalite, cudi are. Aici la magalite, ce da, te ajut magalite, hanem de obaze, opili ca vi, transexual, dar arga da, imediat potos. Ara. Ara. Nu mai am zalian minda me. Ara, tu ce înțelegi cu asta? Nu știu, dar gata, nici ție, să dăm să. Nu gata, nici ție, dar gata. Ani șeni mkhvda na tsamovi. Mogle zalian beori visaubret, chuan gvak eseti sashvaleba. Nu pirikit, vekitkhvit chuans respondents, anu pirikit rom kitkhos. Evat chen minda kitkhuli ka? Chen dai. Chen yezit ai ragida tskhovrebashi, rasginda tskhovrebashi meatsa. Ești scoală de tuli kitva. Congratul a tras mindaro mi vahtio arbiți. Trotu. Vreau de tata de tiari si, rați, colotis minda, da, ăla da mi-a sunda. Bedniere bada, ești bedniere bari, ce me uli acma, dragața sa kitrepsi. Dar arbiți, italian beuri, dragați minda. Ce mi-a zis bedniere? Ce mi-a zis bedniere ba? Ce-mi twist? Azret gera da, ce-mi twist? Azret bedniere ba, siamă uneba, siamă nulis gareșe. Mi-a ahlas bedniere, iar imi dorim. Siamă uneba, siamă uneba. Siamă uneba, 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 siamă u
Anu sinemașu, poli scobi, mas rotsa. Is momenti, romeli ce arga gdeb sinemașu. Este sa interesul pirole ba copșe. Ne xavar bedni erimitorom. Si amau nebse am care moșu copna. Da arvna anu, acum. Anu mai axa logic. Am bedni erixos. Ki n-am diulat. Mai zeti trumane bit dan dat scabuli, si am inzilat avi gavi bedni. Ei maze, imaze gipi creatura ro scoa adamian, ga xadu bedni. Ki. Da, și ce zici? Rugul unde gădea că tu ești? Auzile văd, ăla n-ai rătunda, chestmodes misi, da, auzile văd, ăla te sunda, da, e hmaro, ima și rat, ma sunda, ro, gana horcelos, rat, honda, e sunda, e os, etili sakme, da, ăla zeu prodidi bednieri, ba, e sari, sveca, cha se hmare, bi, sa surul smiahcio, da, ma și șenic, sulili, și șenic, sulili, șeitano, e sormagat bednieri. Conia, e tot momentul, e. Conia, sa bednieri, conia. Da, meri, e. Tuit cu copilul meu, zic, zidobă, mă scuze. Mihari, rodesat, ragața, atați în marțuali, atana nabigi, met și evitane, romeli me concretul, adamianis, bednire bașe. Da, și în zghiharo, dar rubi, vați să-ți spun. Mihari, da, n-am duilat, nu, scoasro, uhari, ai rogor, ți-i sati momente, ai rogor, ți-i sati momente, ai rogor, ți-i sati momente, ai momente, ai rogor, ți-i sati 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 momente, ai Kim, stilop, ism, cire, zalebi, trac, me, șemizele, rucava, eto, auzile, blat, stilop, nu, oșem, hoși, armah, sos, da, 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 Ar fi mai mult național partidul. Ai să ce mai experiment, mai să mai gândesc Ai zis, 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 ai Și uite, ai am putut reuși de vimre, nu? Tu da, tu ai la mertă, tu vimre. Aha, ce se vizile, mi marto, ducă, modi, tema, Twitter în arce, viz, an, ra, tema, ze gindam, mi marto, dar ce în mucțem, sam sitros, romelic, am șes, mi marto și unda, rogorhat, mă hot. E saris. Ce în sitro, vi romelic, ger arundat, qua, dar mi marto și am de bătut, ce în smagurebels, tu, ra, davaleba, mogeți, anu, ra, sam sitroi. Și așa, vizile, mi marto, nebis, mi-e Adamias, an Adamianebs, Visați cât de mult. Sau uite, mășeam, mășeam gata ce mizliam. Mășeam obrajul ăla. Am crezut să mă calac și să bimarto. Rom, mă-am gerat. Sau harut mere, zogi canonierat mudis, zogi ara legalurat mudis, peus, deporti, eludeba, echidan, da, ce-am udian, da, mergoare, psiciulian, da, ise umidian, uțcoie, ci, întotdeauna, da, mi-am zis, arau, tak, sako, tak, ca nașii, canon, tare, bisa, șoaleba, mi-mi dai, când televizit, mi-mi martom, haos, da, trimul, da, mă uit, nu, es, televizia, rom, mă uit, odorom, colam, vișilom, da, vi-mi zolot, ce nu, ca nașii, anu, avașinut, ce nu, ca nașii, colam, mertat, xebi, avașinut, Hidebi a văzut să zugadă, cred că n-a văzut, da, infrastructura e pe ceva ce n-aș Dar el din mână. Da, nu, da, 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 Am să mi situit, da, ძალიან დიდი მადლობა. Mă vindea წარმატებები გისურვო, აი ესეთი პატრიოტული სულისკვეთებით, ესეთი შემართებით და იმედია რომ აუცილებლად მოგვიწევს ისეთ საქართველოში შეხვედრა, როგორც დღეს არაერთხელ ვისაუბრეთ. Იმედია რომ ყოველს გიქნება იმის საშუალება რომ საქმე ვაკეთოთ და ეს ქვეყანა ვაში. Დიდი მადლობა მოგზანებისთვის, მადლობა იმისთვის რომ იყავი ექსპერიმენტი ნომერი 5 დაგემშვიდობებით და დავამშვიდობოთ მაყურებელსაც. Avem hutșabat tradițional, telecompania DSTR-ში, გადაცემა ექსპერიმენტი გახლავთ, პატა ხაჩიძესთან და ლიკა შამუგიასთან ერთად. Ელოდებით მომავალში ხვდეთ. Ჩვენ ეს არის ხო?
Yeah.